მზადების პროცესში თავარი კულინარი აქ არის მალე. პირველი სამი პენალტების გარეშე და ბოლო ორი შეიძლება. აბა, წავიდა. დიდი გაიტანა, კარგა. გაიტანა, რა თქმა უნდა, ზღაპარი ერთ შეხვედრაში. დონიელ მალენის, რა თქმა უნდა, წარმოიდგინეთ, გამხელა რეკომენდაცია ეის ყველაფერი მალენისთვის. მალენი გახდა ჰოლანდიის ჩემპიონატ საუკეთესო ბომბარდირი. ამ წუთისთვის. ერთი თამაში. ერთი თამაში. 5-0, 5-ვე გოლი არის ერთი ფეხბურთელის ანგარიში. ბრავო. მარტო ამის გამო ღირდა და მეტახმებით ამ მატჩის ღირვა. კი. მარტო ამის გამო ღირდა. რომ ის გვინახა. აა ეს ნიცელი ეჭუბება, გადაარტყმევინე ადრეს შემოვარდნენ საჯარიმოშიო. სხვათა შორის შეიძლება ეს გადაწყვეტლება მიიღოს მსაჯმა, მაგრამ არა აქ